მოგესალმებით, ჩემო პატარა მეგობრებო. ჩვენ ვაგრძელებთ დისტანციურ კითხვას პატარა დინოზავრებთან ერთად. ნატო დავითაშვილის წიგნით პატარა დინოზავრი დინდინელა. და დღეს წავეკითხავთ თუ როგორ გახდნენ ნია და დინდინელა მსახიობები. ზამთრის ერთ საღამოს, როცა დედა დინოზავრი წინდებს გსოვდა, ხოლო დინდინელა ფარცვრიდან მოწყენილი უყურებდა გადათოვლილ და დაცარიელებულ ზოოპარკს, მამა დინოზავრმა გაზეთი და განცხადება ამოიკითხა. მსოფლიოში ყველაზე ცნობილი რეჟისორი კარლო კინოელი ფილმში გადასაღებად იწვევს ბავშვებს და მათ მეგობარ ცხოველებს. პატარა დინოზავრმა ყურებით ხვიდა. ძალიან მოუნდა ეკრანზე გამოჩენა. გადაწყვიტა მეორე დღესვე ნიასთან ერთად მისულიყო კინოსტუდიაში. როგორც კი გათენდა, მეგობარს ფანჯარში დაუკაკუნა. ნამძინარევმა ნიამ გამოიხედა. დინდინელა, ამ დილაუთენია რა მოგიყვანა? ხომ კარგად ხარ? კითხა გაოცებით გოგონა. კარგად ვარ, ძალიან კარგად. იცი, ყველაზე ცნობილი რეჟისორი გვარი დამავიწყდა. ბავშვებს და მათ მეგობარ ცხოველებს მსახიობებად იწვევს. არ გინდა ერთად ვითამაშოთ კინოში? ხაბასხუბით დააყარა დინდინელა. 5 წუთში მზად ვიქნები, ჩავიცვამ და ბუდებროდებს მოვამზადებ, უპასუხა გახარებულმა ნიამ. კინოსტუდიის ფოიეში ბავშვებითა და ცხოველებით იყო სავსე. მათ გულზე რაღაც ნომრები ეკეთათ. ნიას და დინდინელასაც გაუკეთეს. თან დაარიგეს, როცა რიცხვს 25 დაიძახებენ ლურჯ კარებში შეჰვალთო. კინოში გადაღების მსურველები კი ფოიეს ემატებოდნენ და ემატებოდნენ. აქეთ იგი ბაფთიანი კატები და ძაღლები თავს იწონებდნენ. ფოცხრებს, მელიებს და მგლებს უფრო ჯინჯად ეჭირათ თავი. ბავშვები ვარცხნიდნენ და ალამაზებდნენ თავიანთ მეგობრებს. უკაცრავად, თქვენს გადაღებაზე ხართ მობრძანებული? კითხა დინდინელას ერთმა გაფხენძილმა გარეულმა კატამ. დიახ, მე ნიას მეგობარი ცხოველი ვარ, უპასუხა პატარა დინოზავრმა. ჯერ ერთი, თქვენ ხელა არსება კინოაპარატში ვერ ჩაეტევა. მეორეც, ცხოველი ხართ თუ არა, ესეც საკითხავია. მიუგო ნიშნის მოგებით კატა. ნომერი 25. გამოაცხადა ამ დროს ვიღაცა. ნია და დინდინელა ლურჯ კარებში შევიდნენ. კარებს მიღმა დიდი დარბაზი იყო, რომელსაც ცხოველი ყოველი მხრიდან სინათლე ანათებდა. დარბაზის ერთ კუთხეში გრძელ მაგიდას რამდენიმე კაცი შემოსხდომოდა. პატარა მეგობრები მათ მიუახლოვდნენ. ჟიურის წევრები რაღაცას წერდნენ. ერთ-ერთმა მათგანმა გრძელ ცხვირა სათვალიანმა კაცმა არ შეხედა შემოსულებს და ისე იკითხა. სახელი ნია, ცხოველის სახელი დინდინელა, ცხოველის ჯიში დინოზავრი. ამ სიტყვაზე ყველა მათგანმა თავი ასწია და ნიასა და დინდინელას შეხედა. გრძელ ცხვირამ სათვალეც კი მოიხსნა. გოგონა, თქვენი ცხოველი შინაურია თუ გარეული? კითხეს ნიას. ნიამ არ იცოდა რა ეპასუხა. დინდინელა არც შინაური ცხოველი იყო და არც გარეული. მისნაირ ცხოველს ვერც ტყეში, ვერც სხვა ქალაქის ზოოპარკში ვერ შეხვდებოდით. არ ვიცი. ამოილუღლუღა ნიამ და თავი დახარა. გოგონა, შენ ძალიან მოგწონხარ. დიდი სიამოვნებითაც გადაგიღებთ ფილმში. რაც შეეხება შენს მეგობარს, ჩვენ გაურკვეველი ჯიშისა და წარმოშობის ცხოველები არ ვჭირდება. ნეტამშობლები როგორ არ გიშლიან ამ საშინელებასთან თამაშს. უფრო დაფიქრებით უნდა შეირჩიო მეგობრები. ჭკვა დაარიგა სათვალებიანმა კაცმა. ნიას ცრემლები წამოსცვივდა. დინდინელას ძალიან ეწყინა. საშინელება რომ უწოდეს. ატირებული მეგობარი რომ დაინახა, იფიქრა, შერწყვა ჩემთან მეგობრობისო და ოთახიდან გავარდა. ნია, ნუტირი, ამშვიდებდნენ ჟიურის წევრები. მალე რეჟისორი მოვა, შეგიჩევ შენ შესაფერის ცხოველს და ფილმშიც გადაგიღებენ. ნიას არც ფილმში მონაწილეობა უნდოდა, არც ახალი მეგობარი. თავისი პატარა დინოზავრი ყველას ერჩია. დარბაზი დატოვა და ფოიეში დინდინელას დაუწყო ძებნა, მაგრამ ვერსად იპოვა. პატარა დინოზავრის დაკარგვის ამბავი მთელ ქალაქს მოედო. ბავშვები მთელი დღის განმავლობაში ეძებდნენ, მაგრამ მის კვალს ვერსად მიაგნეს. თოვლის ფიფქებს გულდასმით დაეფარათ მისი ნაბეხურები. ბავშვებმა ძებნა დილისათვის გადადეს და აწიწლებული და გაყინული ცხვირებით სახლებში დაბრუნდნენ. ნია დინდინელას პოვნის იმეც არ კარგავდა. მიდიოდა სახლში და თან ეძახოდა საყვარელ მეგობარს. დინდინელა, აუ, დინდინელა, სათხარ. დინდინელა კი ხითის ქვეშ იყო დამალული და ღამე ქალაქიდან გაფარვას აპირებდა. ნიას ხმა რომ მოისმა, ვერ მოითმინა. სამალავიდან გამოძვრა.
გუნდა გააკეთა და გოგონას ესროლა. გახარებული ნია დინდინელას მივარდა და ტუქსვა დაუწყო. არ გცხვენია, სად დაიკარგე, ამდენი გეძებეთ, როგორ გვანერვიულე. ნია, მართლა არ გცხვენია, ჩემისთანაც საშინელებასთან რომ მეგობრობ? დარცხვენით კითხა დინდინელამ. რას ამბობ? შენ საშინელება კი არა, ყველაზე ლამაზი, ერთგული და საყვარელი მეგობარი ხარ და ყველა ბაფთიან კატებს, ძაღლებს და ლომებსაც მირჩევი ხარ. ალერსიანად უპასუხა ნიამ. მეგობრები მეორე დღეს პარკში შეხვდნენ ერთმანეთს. გუნდაობით გული რომ იჯერეს, დინდინელამ ახალი გასართობი მოიფიქრა. ცხენი ვიცი გაშიება და ზედ ბავშვები დასვა. აჩუ ცხენო, ეძახდნენ ბავშვები. დინდინელა ცულჭენები დაასრიალებდა მათ. პარკში მოთამაშე ბავშვებსა და დინდინელას ერთი წვერებიანი და გრძელ შარფიანი კაცი უთვალთვალებდა. ვინ უნდა იყოს ნეტავი, უკვირდათ ბავშვებს. ბოლოს გადაწყვეტეს. პარკის ზედამხედველი იქნებაო და ყურადღება აღარ მიაქციეს. უცნობი მიუახლოვდა. მოისროლა მოსრიალე ბავშვებს და იკითხა. ვისია ეს დინოზავრი? ჩვენი მეგობარია, ერთხმად უპასუხა ბავშვებმა. ნია წინ აეფარა დინდინელას და უცნობს უთხრა. მართალია, ჩემს დინდინელას საშინელება და გაურკვეველი ჯიშის უწოდეს კინოსტუდიაში, მაგრამ მე მას არც ერთ სხვა ჯიშიან ცხოველში არ გავცვლი, არც შინაურში და არც გარეულში. რას ამბობ გოგონა? გაიკვირვა უცნობმა. დინოზავრი ყველაზე უძველესი წარმოშობის ცხოველია დედამიწაზე. არათუ ცოცხლის, მისი ნაკვალების პოვნად კი უდიდეს მიღწევად მიაჩნიათ მეცნიერებს. ასიც რომ არ იყოს, თქვენი მეგობარი ძალიან სიმპათიური და კეთილი ცხოველია. გესმის დინდინელა? ტაში შემოჰკრანია. პატარა დინოზავრს შექები შერცხვა და თავი დახარა. უცნობი მოეფერა დინდინელას. დინდინელა მართლა ღირსი ხარ. შენზე ფილმი რომ გადაიხოთ. არ გინდა ამ პატარა გოგოსთან ერთად ითამაშო კინოში? კითხა უცნობმა. ორივეს მეძდანი ესა ძალიან გვინდოდა, მაგრამ მე დამიწუნეს კინოსტუდიაში. გულდაწყვეტილმა უპასუხა დინდინელას. უცნობმა მეგობრები კინოსტუდიაში წაიყვანა. აქ ისევ ნაცნობი ჟიურის წინ ამოყვეს თავი. მათ გაოცება საზღვარი არ ჰქონდა, როდესაც მათმა მეგზურმა ჟიურის წევრებს განუცხადა, რომ გადაწყვიტა ნიასა და დინდინელას ამ ორი საუკეთესო მეგობრის შესახებ გადაიღოს ფილმი. ბატონო რეჟისორო, კი მაგრამ წამოიშალონ ფეხზე ჟიურის წევრები. არავითარი მაგრამ, გადაღებას ხვალიდან ვიწყებ, კაცრად მოუჭრა რეჟისორმა. ნიამ და დინდინელამ შესანიშნავად შეასრულეს როლები. რეჟისორი მათი თამაში ძალიან კმაყოფილი დარჩა. ამბობდა, ასეთი ნიჭიერი მსახიობები ჯერ არ შემხვედრიაო. დინდინელამ გაიგო, რომ მეტად საპატივცემულო ცხოველი ბრძანდებოდა. მაგრამ რაც მთავარი იყო, მიხვდა. ასეც რომ არ ყოფილიყო, ნიასათვის მაინც დარჩებოდა საყვარელ მეგობრად. გაზაფხულზე ფილმის პრემიერა შედგა. ნაირ-ნაირი ყვავილების თაიგული მიართვეს პატარა მსახიობებს. ბავშვები ფილმით აღტაცებულები იყვნენ. რა კარგია, როცა ყველაფერი ასე კარგად მთავრდება. წამოიძახა გახარებულმა ნიამ. ყოველთვის ასე კარგად დამთავრდება ყველაფერი. თავზე ხელი გადაუსვა რეჟისორმა გოგონას, როდესაც მეგობრებს თქვენსავით ძალიან უყვართ ერთმანეთი და ჭირშიც და ლხიშიც ერთად არიან. დროებით